შეკითხვები იყო მე იყო ნორმალური შეკითხვები მე ნებისმიერ მწვავე იქნება თუ არ ამწავე შეკითხვაზე მზად ვარ პასუხი გავცე ამ უწურავ პასუხი ნებისმიერ გამოწევაზე ჩვენ ვარ მზად რა იყო თქვენი გამოწვევის ძირითადი მე ძალიან მოკლე ჩამოვაყალიბე გავაცანი კომიტეტს როგორც უმცირესობაზე უმრავლესობას იმგეგ მე მიშეცაგებდა რომ ეს გამარჯვება დააპირებს სამინისტროში მისვლისთანავე და კონკრეტულად რა შეიძლება ეს არის პირველი ჩვენი მთავარი ამოცანა რომ მოხდეს პოლიციის სამინისტროს სრული დეპოლიტიზება ეს არის ჩვენი მთავარი პრიორიტეტი ამას გარდა იმება სოდესა და კუდის რეორგანიზაცია კერძოდ კუდის მთავარ ფუნქციები განათლება სამსტრუქტურო ერთეულში ეს იქნება ანტიკორუციული ცენტრი ეს იქნება ფუნდაზორია და ასევე სამსახურების დეპარტამენტი ასევე დაგმინი არის სოდის დეპარტამენტის რეორგანიზება მაგრამ ეს ყველაფერი კიდევ მეორე ხაზგასმით რომ მოხდება ძალიან ეტაპობრივად რბილად ყოველგვარ ექსერცისა გარდაქმნების გარეშე და არა ადამიანების უსამართლოდ სამიზნოდან გაშვების გარეშე ხარჯზე ეს არის ძალიან პრინციპული და ძალიან ასეთ მნიშვნელოვანი და პრიორიტული ამოცანა ჩვენთვის. თქვენ კითხეს მომავალში ტოლერანტობის შესახებ, თქვენი დამოკიდებულებაც და როგორი? ეგ არის უბრალოდ ტერმინი. შეიძლება არასწორად არა ერთგვაროვანი ასოციაციებას ასირებას იწვევს საზოგადოებაში. ჩვენი მთავარი მიდგომა არის შემდეგ. ბატონო, ჩვენ მაქსიმალურად შეურიგებლები კრიმინალთან ბრძოლაში. ეს არის თავარი ამოცანა. იქნებოდა ამას დაარქვით ტოლერანტობა. იმავდროულად დაარქვით საერთო სხვაობა. ისეთი საკითხები, რომელზეც ვერ შეთანხმდით, სხვა მოსაზრება. არა. უბრალოდ შეკითხვები დაისვა. რამდენად ვაპირებთ თუ არა ჩვენ მშრომელების სამინისტროს საკითხებს გამოყოფას. ამ ეტაპზე მე ვუპასუხე, რომ არ არის დაგეგმილი მშრომელების სამინისტროს საკითხების ჩამოყალიბება, მინდა სხვა გამოწვევები გვაქვს, სხვა ამოცანები და პრიორიტეტები არსებობს. ეს შეიძლება მომდევნო ეტაპზე განვიხილოთ. თავარი ამოცანა არის ის, რომ შექმნათ ისეთი სისტემა, რომ ეს, ანუ ამ ორი ერთეულის გამოყოფა გახდეს წმინდა ტექნიკური დეტალი. დიდი მადლობა.